Mogesal mebit chemo mekoprebo, taros arhis tumbrebo, taros arhis gamom cerebo. Chuen vim potebit taros arhse, meda tkuen, da tkuen tis gaish leba, nahit, ai es, chuen tis uget natsnobi, chuen tis uget nats, gargat natsnobi, okros, taro, aset kuat, nam duat okros ikiara, dubot, okros, sagat isiti efekti taris. Matit nahot, mingun kutebit tkuen, რომ რასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ, როცა აი ამ ტაროს მივმართავ. Ეს არის მარტის თვის ყველაზე ღირსშესანიშნავი, ყველაზე კარგი მომენტები, რაზედაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება და რაზედაც უნდა მივიღოთ ინფორმაცია, ნათელი მომენტები, ბედნიერი მომენტები, პოზიტიური მომენტები მარტის თვეში, რაც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. Მოდით ვნახოთ, გავაგრძელოთ. მომყევით. Darcit videos bolonde miqoret misminet, sheileba tkuenze iqos es informatsia, sheileba tkuenze rezonirdes es informatsia, sheileba tkuentan mimartebashi axtes es informatsia. Zalyan lamazi dasta, me zalyan momtsons, tavisi aiseti brtsqinvalebit, nakhet rogor gamoiqoreba aiseti isari ragatsnaeri gadakruli aksemodan iseti. Folga, ochrosperi. Gargit, ese igi martis tve, rogori ikneba martis tve, tkuentan mimartebashi. Gargi pozitiuri dghebi. Rogor chans es dghebi mteli martis ganmavlobashi, tkuentan mimartebashi. Da tsalkeul sferoebze visaubrot. Es ari piradi urtiertobis sfero, kariera, biznesi, jamteloba. Tkveni ĉanaფიქრი, rasas tkven gegmavt, khalkhis damokidebuleba tkvens mimart. Da, vnakhot abasociumshi, saertot rogor khart miqebuli, uqvarkhart tu ara adamianebs, rogor arian isini ganzqobilebi tkvens mimart, teli martis tve. Saertot, modit shevekitot, martis tve rogori ikneba, qvelastvis, tkventan etat chemtvisats. Vnahot, zogadat rogor khedavs martis tves. Chventan mimartebashi, taro. Ramdenat pozitiuri ikneba martis tve, aba vnahot. Erti, ori, da sami. Sami arkanis pasukhi. Ai tkvens tvaltsin amovighe es sami arkani, kho? Aba vnahot, martis tve, misi pozitiuroba, misi sikete, rogori energiit modis. Rogori pozitiurobit modis, rogori bednierebit modis, shevekitkhot. Romara tkveni sevda, romara tkveni datgunuloba, qvelaperi kargat ikneboda. Tumtsa nakhet ajobebs, ai es martis ganzqoba zogadat tkvens datgunulobas. Ai nakhet tkveni sevda chans. Tkven tu ar gamoisorebt ai am ganzqobas. Raunda motkhovot tkuen marts. Raunda motkhovot tkuen im situatsieps. Pirveli rikshi tkuen unda gamoistorot tkueni ganzqoba, unda ganishvalot pozitiurat, rom qvelaperi kargat ikneba. Rom tkueni chanafikrits, rats tkuen gaqvt chapikrebuli, rats tkuen gaqvt dagegmili martis tveshi, isits ise gamova rogos tkuen gindat. Ai am sulisqvetebit unda iqot da aravitari iotis odena ეჭვიც არ უნდა კონდეთ. Რომ რამე შეიძლება ისე ვერ იყოს. Არა, ეს უნდა გამორიცხოთ. Ყველაფერი ისე უნდა იყოს, როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენ გსურთ. Აი ეს არის ზუსტად ის ენერგია, რომლითაც ადამიანი თავის თავს ავსებს. Ეს არის რწმენის ენერგია. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. Აი ნახეთ თქვენი სურვილი, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი ნაბიჯები, აქ ჩანს რაინდის კვერთხები, ეს როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის საუბრობ. Situația რომელიც თქვენ უნდა გამოასწოროთ, აი ამ თქვენი დამოკიდებულებით, თქვენი რწმენით, თქვენი მიზანდასახულობით, თქვენი, ასე ვთქვათ, აი რაც უარყოფითი თვისებები გაქვთ, აი ამ უარყოფითი თვისებების მოშორებით, განეიტრალებით, იმიტომ რომ ნახეთ, აი აქ ჩანს განკურნება. განკურნება სული სისუფთავე. Anu risi manishnebelia es rom martis tveshi shegizliat moinaniot nu arari autsilebeli rom tazarshi miqvidet da axareba tsarmotkant ubraud sakutar tavtan gesmit sakutar tavs da usvit shegitva
რომ აი ესეთი რო ვიყავი ეხლა ესეთი უნდა ვიყო, იმიტომ რომ ესეთი უფრო სასურველი ვარ სამყაროსთვის, ხალხისთვის, ჩემი თავისთვისაც, გესმით? აი ეს არგანი მიანიშნებს მაგას, განკურნება, სულის განკურნება. სული რომ იქნება განკურნებული და გაჯანსაღებული, ეს აისახება თქვენს ფიზიკურ სხეულზედაც. Ასე რომ გაითვალისწინეთ, მარტის თვე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ყოველმხრივ. ყოველმხრივ პოზიტიურობით და ეს თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ როგორ წარმართავთ აი ამ თვეს, მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. აქვე ჩანს სევდა. აი ეს სევდა უნდა დააიგნოროთ ყველანაირად. ეს სევდა უნდა მოიშოროთ თავიდან და უნდა უთხრათ საკუთარ თავს: მე ვპატიობ ჩემ თავს, რაც გამიკეთებია, რაც ჩამიდენია. ვაცნობიერებ ყველა ჩემს ჩადენილ დანაშაულს და ვუშვებ წარსულში. Დღეიდან მე ვარ უკვე სხვანაირი. Მე ვარ უფრო კეთილი, მე ვარ უფრო მიმტევებელი, მე ვარ უფრო მოსიყვარულე, მე მიყვარს მოყვასი, მე მიყვარს ჩემი მტერიც კი და ვუსურებ მას სიკეთეს და სიყვარულს. აი ასეთი სიტყვებით უნდა დაიწყოთ ყოველი დილა, რომ განიკურნოს თქვენი სული, თქვენი სხეული და არა მარტო თქვენი სხეული, თქვენს ირგვლივ. Თქვენს ირგვლივ სივრცე. Თქვენ თვითონვე დაინახავთ, რომ როგორ შეიცვლება ყველაფერი, ცით სიტუაციები შეიცვლება. Თქვენს მიმართ ადამიანთა დამოკიდებულება შეიცვლება, იცით, უფრო სანდო გახდებით, უფრო საინტერესო გახდებით ადამიანთათვის, უფრო მიმზიდველი გახდებით და უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა გახდებით. აბა ვნახოთ ახლა და სასურველი ადამიანი გახდებით, აი ეს მინდოდა მეთქვა. Კარგით, მარტის თვე და თქვენ. აბა რა სიტყვის ამასთან დაკავშირებით ტარო? მარტის თვე და თქვენ. როგორ ხედავს? აი ამას, ამ ურთიერთობას. მარტის თვე და თქვენ და თქვენ და მარტის თვე. რამდენით არის ეს თვე? 31-ით. აი 31 დღე. აბა ნახოთ. Როგორ დგას მარტის თვე თქვენთან მიმართებაში და როგორ იქნებით თქვენ მარტის თვესთან დაკავშირებით? აბა ნახოთ. მარტის თვე თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება? ეს რაც შეეხება მარტის თვე თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება? ზედა რიგი. ეხლა ქვედა რიგი. თქვენ მარტის თვესთან მიმართებაში როგორი იქნებით? 1 2 3 ესე. ესე იგი პირველი არის მარტის თვე და მისგან წამოსული ასე ვთქვათ პოზიტივი, ნეგატივი და ასე შემდეგ, როგორ ჩანს მარტის თვე თქვენთან მიმართებაში. და მეორე რიგში კი ჩანს როგორ გახართ თქვენ მარტის თვესთან დაკავშირებით, აი იმ გამოწვევებთან დაკავშირებით. როგორ გაუმკლავდებით, როგორ გასცემთ პასუხს აი ამ მარტის თვეში, აი ამ რაღაცა ნეგატივები იქნება თუ პოზიტივი იქნება, რაც იქნება. ვნახოთ აბა. აი აქ მეორე რიგში გამოჩნდება თქვენი ასე ვთქვათ, თქვენი სული, თქვენი ემოციები, თქვენი დამოკიდებულება და სხვათა შორის მიხვდებით თქვენს ნაკლოვანებებს აი ამ თვეში. Მარტის თვეში მიხვდებით თქვენს სულიერ ნაკლოვანებებს. Მე ფიზიკურზე ავსაუბრობ. ფიზიკური არის მეორე ხარისხოვანი და მეათე ხარისხოვანი. რატომ იცით? იმიტომ რომ სულიდან იწყება ჩვენი სხეულის დაავადებაც და გამოჯამრთელებაც. როცა სული არის ჯამრთელი, ფიზიკური სხეულიც არის ჯამრთელი. როცა სული არის დაავადებული, ფიზიკური სხეულიც არის დაავადებული. ამიტომ პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ სულის განკურნებაზე. Მოდით ნახოთ ახლა ზედა რიგი მარტის თვე თქვენთან მიმართებაში როგორ ხედავს მარტის თვეს და გამოწვევებს. მარტის თვის გამოწვევები არის ძალიან რთული, მინდა გითხრათ. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ეს იქნება ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, სერიოზული გამოცდა, იცით? სერიოზული გამოცდა, რომ აი ყოფნა არ ყოფნაზია რაღაც აი ისეთი საკითხია მარტის თვეში. ეს არის დაკავშირებული ემოციებთან. კიდევ გეუნებით, მე ვსაუბრობ მარტისთვის გამოწვევებზე. გამოწვევები რას ნიშნავს ახლა, ვისაც არ გესმით ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ აი ხაფანგი დაგებული რა. აი როგორ გაივლით თქვენ ამ გზას? გაებმევით თუ არა ამ მახეში? თუ თქვენ ჭკუა და გონება გეყოფათ, გაივლით რა თქმა უნდა და გვერდსაუბრით აი ამ ხაფანგს და გადაირჩენთ თავს.
გაზაფხულის თვე არ არის მსუბუქი თვე, ეს არის წელიწადის პირველი დრო, როცა იღვიძებს ბუნება, იღვიძებს ემოციები, იღვიძებს გრძნობები, ჰორმონები სხვანაირად მუშაობს, ხო, უფრო გააქტიურებულია, ცხოველთა სამყაროში მცენარეები იღვიძებენ, ცხოველები იღვიძებენ, ფრინველები იღვიძებენ, გამრავლების პერიოდია, ხო, ძალიან რთული პერიოდია. ეს პერიოდი ეხება ადამიანებსაც, რა თქმა უნდა, ჩვენს ემოციებს ეხება. Da, ჩვენ უნდა გავიაროთ ეს პერიოდი ძალიან ძალიან ჭკვიანურად, ძალიან რბილად და ძალიან დიპლომატიურად, ასე ვთქვათ, ნუ გავებმევით მახეში. Რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად მე ჩემ თავსაც ველოვნები ამას. Ესე იგი, ემოციები. Აი, ემოციების მოთოკვა უნდა ვისწავლოთ პირველ რიგში. Პირველ რიგში, ვინაიდან ემოციები პირდაპირ დაკავშირებულია სულთან, ხო? სულის ფორიაკი, სულის მღელვარება. Ნუ ვტანჯავთ ჩვენ სულს, ჩვენი ფიქრებით, ხო, ჩვენი ემოციებით, ჩვენი რაღაც აზრებით. Ნუ ვტანჯავთ ჩვენს თავს. Აქ ჩანს ჩვენი სიტუაცია. სიტუაცია, აი აქ მარტის თვე. Ჩვენ ვსაუბრობთ მარტის თვეზე. მარტის თვე გთავაზობთ რაღაცა სიტუაციას, რაღაცა, იცით, რაღაცა მოვლენა იქნება, სადაც თქვენ გეკნებათ, აი ესეთი პირდაპირი დაპირისპირება. Პირდაპირ და ეს არ იქნება თქვენთვის, მე ვერ გეტყვით, რომ ეს მღელვარება მოკლებული იქნება. ეს იქნება მღელვარებით ჩაივლის ეს და საუბარი იქნება მხოლოდ აი პირად ურთიერთობაზე. Პირადი ურთიერთობის საკითხი იქნება გადასაჭრელი, გადასაწყვეტი. Აი ნახეთ ჩანს აი აქ სიტუაცია. Იმიტომ რომ მე რო ვსაუბრობ, ადამიანებს ჭირდებათ დადასტურება. Კარგით, აგიხსნით ამას, ვისაც არ გესმით ეს. Აქ არის ცხრიანის კვერთხები. კვერთხები ეს არის დაკავშირებული სურვილთან, როცა ადამიანს აქვს რაღაცა დიდი სურვილი და აი ამ სურვილის ასრულება უნდა, იცით? აი უნდა რომ აისრულოს ეს სურვილი და მარტის თვეში სწორედ აი ეს სურვილი გამოძრავებთ თქვენ. მაგრამ თან ამავე დროს თქვენ გაკავებთ რაღაც და ფიქრობთ, ღირს კი ბრძოლა, გავიდე თუ დავრჩი ამ სიტუაციიდან, რამდენად სიკეთეს მომიტანს აი ეს სიტუაცია, თქვენს თავს ეკითხებით მოკლედ და ეს ძალიან კარგია, რომ თქვენს თავს ეკითხებით და რომ მსჯელობთ საკუთარ თავთან. ძალიან კარგი. Მაგრამ უფრო მინდა გითხრათ, რომ მარტის თვეში თქვენი ემოციები ბობოქრობს. მარტის თვეში თქვენი ემოციები, თქვენი ფიქრები, რაღაცა საქმის წამოწება, რაღაცა საქმის განახლება, რაღაცა შეიძლება ეს ურთიერთობის განახლებასთან იყოს დაკავშირებული. Მოკლედ, არ იქნება მარტის თვე თლად მსუბუქი, მინდა გითხრათ. არ იქნება, მაგრამ ეხლა ზოგიერთები ამას რომ ძამძიმეთ მიიღებენ, ნუ ეს მათი საქმეა, მაგრამ მე არ ვამძიმებ ამას. ეს არის ბუნებრივი ამბავი. Ზოგადად საერთოდ მარტის თვე და გაზაფხული არის მძიმე, კიდე ვიმეორებ. Რაღაცა იწყება, რაღაცა მთავრდება, ამას უნდა შეეგუოთ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება. ცხოვრება გრძელდება და კიდევ გეუბნებით მარტის თვეში იქნება თქვენი ცხოვრების რაღაც განახლების პერიოდი იწყება, განახლება. Უფრო სასიკეთო. აბა მოდით შევეკითხოთ, უფრო სასიკეთო? აბა ვნახოთ. შევეკითხოთ, აქვე ჩავეკითხები. აქვე ჩავეკითხები, უფრო სასიკეთო იქნება ეს განახლება? აბა შევეკითხოთ, ვნახოთ, აბა ვნახოთ. ნერვიულობის გარეშე არ გაასერიოზულოთ ტაროს ინფორმაცია, გთხოვთ ძალიან. აბა ვნახოთ, ეს აი ცვლილებები მარტის თვეში რაც მოდის თქვენთვის, ეს ემსახურება სიკეთეს? აბა შევეკითხოთ. აი აქ ჩანს, ნახეთ, აქ ჩანს თასების მეფე. ზოგადად საერთოდ მგზნობიარი ადამიანზეა საუბარი. მგზნობიარი ადამიანზე, რომელიც ემორჩილება თავის ემოციებს და მას ნაკლებად შეუძლია თავის მართვა. ეს ძალიან ცუდია. ეს ძალიან ცუდია, როცა ადამიანი მოქმედებს თავისი ფიზიკური სურვილებით და მას არ შეუძლია გონებით მართვა თავისი სურვილების, ასე ვთქვათ, გონებით, აზრებით. ის ემორჩილება მხოლოდ რაღაცა სიამოვნებას, რაღაცა ვნებებს, აი ეს ადამიანი. Და ვნახოთ, აბა ვნახოთ მარტის თვეში, აი ასეთი ხასიათის ადამიანებისთვის როგორი იქნება მარტის თვე. მარტის თვე როგორი იქნება? Ეხლა ყველას ნუ მომთხოვთ, რომ გავშიფრო, კარგით? Ნუ მომთხოვთ.
ყველა არკანის გაშიფრას. Am ai martis tveshi upro zlieri ikneba kalbatoni. Kalbatonebi iknebian upro zlierebi. Kalbatonebi tsaiqvanin tavis chkuaze upro ai ragatsa iam proceseps martis tveshi. Mamakatsebi chota dasustebulebi chanan. Emotsiurat, emotsiurat vambob. Aba mamakatsebis mkhridan unakhot mamakatsebi. Mama gatsebi, ara ara. Kalebi upro zlierebi vart ra. Martla. Upro zlierebi vart qvelaperši. Mama gatsebi gjobian rashi upro ghonit, sheileba shegvashinon, gviğrialon isa esa, magram ara chven gjobi vart martla. Diplomatit gjobi vart, chven chkuit gjobi vart chven. Imitoro, ragatsnerat mama gatsebi ai arian didi bavshvebi viticit, advilat ekcevian emotsiebis zegavlenis kvesh. Advilat. Da, ai rogor gitrat. Martis tve, matvis sotar tuli gada salahi ikneba. Ikneba ez dakavshirebuli emotsieptan, ez ikneba dakavshirebuli sakutari vnebebis upro tkvianurat martva dakjirdebat tkven. Sakutari, sheuli sakutari azrebis. Ase vtkvat, martva, rogor gitrat. Ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმაზე მოგიწევთ ფიქრი, რომ საკუთარ თავს უკარნახოთ, ეს არ უნდა გავაკეთო, ეს არ უნდა გავაკეთო, აი ეს არ, რაღაცა, ბევრ რაღაცას დაინახავთ, იცით, ნაკლოვანებას მარტის თვეში, ბევრ რაღაცას, ნუ რა თქმა უნდა, თუ გაქვთ სურვილი, დაინახავთ, თუ არ გაქვთ სურვილი, ვერც დაინახავთ ამას. Da, rachi eheba kalbatonebs, kalbatonebi gamovlen martis tveshi upro ჭკვიანურად, upro gadzlierebulebi arian. Da, upro rogorebicit, ketilebi, kibatono, upro ketilebi, kalbatonebi, martis tveshi, chanan, upro ketilebi. Sheileba itkvas, rom martis tveshi, kalbatonebs, ecodebat, mamakatsebi, ai ese rov tkvat, ecodebat. Ki, ecodebat, mati gznobebis gamo da mati sisustis gamo, martis tveshi. Ai acțiuni se setează situația care le progazile rebulebi, ce ananda mama ca se vei ide da suste bulebi. Ai zet nairat. Gargit, șem de gada videte se zedarigii cu asetim. Zedarigii cu martistve, când am imarteba și martistve, gamotveve bida ase șem de, da e glavna hot kven, martistve standa ca și rebit rogor ce anhart. Martistve standa ca și rebit kven rogor ce anhart. Martis tvestan dakavshirebit tkven chanhart gadzlierebuli nakhet 4-ianis kvertkhebi chans ragatsas ragatsis migtseva chans ragatsa bednireba chans martis tveshi sheileba itkvas rom tkven ai zalyan didi nabijebit gadalakhavt ragat dapkolebebs da es aris ai amisi informatsia amisi nishani 4-იანის კვერთხები, რაღაცა საკითხში გამარჯვებული გამოდიხართ. Თან ჩანს ასეთი სიტუაციაც. 2-იანის კვერთხები. გზისკენ იყურებით, გზისკენ. Რაღაც გაქვთ გეგმები, მიზნები გზასთან დაკავშირებით, მაგრამ თან რაღაცა გიშლით ხელს, წარსული გიშლით ხელს თითქოს, აი რაღაცა ეს უკან. Წარსული, რომელიც თქვენ გაქვთ მოტოვებული, აი ეს გიშლით ხელს ისით, თითქოს გინდათ ნაბიჯი გადადგათ, გინდათ რაღაც ახალი ცხოვრება დაიწყოთ, ახალი რაღაცა, მაგრამ თან გიშლით რაღაცა ხელს. თუმცა საუბარი თუ რაც არის, შეხვედრა თუ რაც, აი მარტის თვეში იქნება დიდი ბედნიერება, რაც დიდ კმაყოფილებას მოგიტანთ. Ეს უკვე დიდი ნაბიჯი იქნება თქვენთვის. დიდი ნაბიჯი გადადგმული წინ, წინსვლა. Bedinerebisken, siharulisken. Ai ესეთი situația. Ესეთი situația. Martis tve stand დაკავშირებით, ესე იგი, როგორც განვიხილეთ, martis tve, taros tvalit danahuli, araris advili tve, gadasalahat. Ikneba emoțiebi, ikneba ghelva, ikneba nerviuloba. Ragatsa mtavrdeba, ragatsa itsqeba. Ragatsa itsqeba sasiketot. Tkvens
თქვენთან მიმართებაში სასიკეთო თქვენ როც აგადგებათ აი ესე ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Შეიძლება ითქვას ყველა სფეროში, როგორც პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც კი. Ყველა სფეროში. Ხო, ну აი აქედან რა შემიძლია ახლა ამოვიღო ესეთი წარმატებული არკანი? Აი ერთადერთი ეს. Ერთადერთი ესეც საკმარისია, რომ ვთქვათ მარტის თვე, აი ზოგადად, აი ასეთი იქნება. Დამარცხება გამარჯვების თვე იქნება. Იცით რა არის? Არ იმარჯვებს ის, ვინც არ მარცხდება, ხო? Ამიტომ დამარცხებასაც უნდა შევეგუოთ, რომ მივიღოთ გამარჯვება. Ეს ბუნებრივია. Ვინც მარცხდება, ის იმარჯვებს კიდევაც. Რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი. Ასე რომ შემოკარგებო მომავლის იმედით, მომავლის რწმენით განიმსჭვალეთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენთვის, აი საუკეთესო იქნება თქვენი სულიერი გადარჩენისთვის, ფიზიკური გადარჩენისთვის და ზოგადად საერთოდ ახალი პერიოდი იწყება. Ახალი პერიოდი, არა მარტო გაზაფხული კი არა, საერთოდ ზოგადად. Ახალ ეპოქაში გადავდივართ, ეს არის მერწყულის ეპოქა, ეს არის სულიერების ეპოქა, ეს არის რწმენის ეპოქა, როცა მატერიალურს დატოვებს ადამიანი და აი ეს ფასეულობები, რაც არის ეს ფინანსები, ხორციელი, სიამოვნებანი, იცით გადაფასება მოხდება. Დიდი გლობალური გადაფასება მოხდება, როცა ადამიანი დაინახავს ამ ყველაფერს, რომ აი ეს ყველაფერი ფას დაკარგავს, იცით, და უფრო ძვირფასი გახდება სულიერება, ადამიანობა. Სიყვარული. Აი ეს. Კარგით შემოკარგებო. Დადგება დრო დიდი დაფიქრებისა, დიდი გადაფასებებისა ჩვენ ცხოვრებაში, როგორც ჩვენ ცხოვრებაში, ასევე ჩემ ცხოვრებაში და ეს არის ძალიან ისეთი დროული, ძალიან ლოგიკური და ძალიან კარგი ჩვენთვის და კაცობრიობისთვის. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი. Მინდა გისურვოთ სიკეთე, ბედნიერება. Დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული, მაყოფილება, რაც თავარია, საკუთარი თავის შეცნობა, საკუთარი თავის შეცნობა და საკუთარი სულის განკურნება. Თქვენ რომ განკურნავთ თქვენ სულს, ისე ვერავინ და ვერაფერი ვერ გიშველით, ვერც წამალი, ვერც კურნალობა, ვერც ფსიქოლოგი, ვერც ვერავინ. თქვენ იცით თქვენი სულის კურნალი რაც არის. Ვინ კი არა, რაც არის. Კარგით, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი მარტის თვესთან დაკავშირებით. Როგორ ხედავს ტარო მარტის თვეს თქვენთან მიმართებაში, მისი გამოწვევები, რა უნდა გაითვალისწინოთ და ასე და ასე შემდეგ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. Სიმართლე რომ გითხრათ, პერსონალურად ტაროს გაშლისგან თავს ვიკავებ. დღეში მხოლოდ ერთ ადამიანს თუ გავუშლი ტაროს. Იმიტომ რომ ტაროს გაშლა ითხოვს დიდ ენერგიას და ასე ვთქვათ, ვუფრთხილდებით ჩემ თავსაც და ну, საერთოდ ჩემს ირგვლივ სივრცეს, ენერგეტიკულ სივრცეს. Ამიტომ მხოლოდ ერთ ადამიანს თუ გავუშლით აროს, აი ესე და მექნება საუბარი, მხოლოდ ერთ ადამიანთან. Მაინც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და ჩავნიშნოთ დრო თქვენთვის. დღეს იქნება, ხვალ იქნება, ზეგ იქნება თუ როცა იქნება. Თქვენ უშუალოდ თქვენ დასვავთ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხს იმ კონკრეტულ შეკითხვაზე, რომელიც გნებავთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რა გამოწვევები ექნება ამა თუ იმ დღეს თქვენთან მიმართებაში ან სიტუაციას თქვენთან მიმართებაში და ასე შემდეგ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს მარტის თვე. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.